მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ჩემო ძვირფასო გამომწერებო. მადლობა, რომ ხართ ამ არხზე ჩემთან ერთად. დღეს მაქვს სურვილი იმისა, რომ გაგიზიაროთ და გესაუბროთ ერთ-ერთ დღესდღეობით აქტუალურ საკითხზე, თემაზე, ასკეზაზე, რომელს მიმართად არ წყდება არანაირად მოკლედ ინტერესი. სწორედ ამიტომ გადავწყვიტე, რომ ამ ვიდეოს სახით და აი ამ პატარა მინი პოდკასტი რომ დავარქვათ ამის სახით, ვისაუბროთ ასკეზის საკითხზე და მოგაწოდოთ ჩემეული ასე ვთქვათ შეხედულება, ჩემი გამოცდილება გაგიზიაროთ. და დღეს ასევე ვისაუბრებთ ზოგადად რა არის ასკეზის არსი, საიდან მოდის, საიდან იღებს ფუძეს ასკეზა, ვის შეუძლია რომ დაიცვას ასკეზა, რა შედეგების მომტანი იქნება ასკეზის დაცვა და რა შედეგებს მოგვიტანს ასკეზის დარღვევა. პირველ რიგში მოკლედ ვეცდები რომ ეს საკითხი და ამ საკითხზე ვისაუბრო ძალიან ესე ვთქვათ ჩინაურულად და მარტივი გასაგები ენით, რათა თითოეულ თქვენთაგანისთვის ეს იყოს მარტივად გასაგები და აღსაქმელი, ხო? ასკეზის არსი ზოგადად არის ის, რომ ჩვენ სამყაროსთან ვდებთ პირობას, რომ შევასრულებთ რაიმე კონკრეტულ მოქმედებას გარკვეული დროის განმავლობაში რაიმეს სანაცვლოდ. ეს არის ზოგადი არსი ასკეზის. ზოგადად ასკეზას იცავდნენ ტიბეტელი ბერები, რომლებიც მისდევდნენ ასკეტურ ცხოვრებას და მოგეხსენებათ, რომ ეს ასკეტური ცხოვრება არ არის, ესე ვთქვათ, მარტივი და ისეთი, რომელსაც ყველა რიგითით მოქალაქე დაიცავს, ხო? ამას სჭირდება სპეციალური შემზადება, ამას სჭირდება სპეციალური პრაქტიკები და სწორედ ესეთი პრაქტიკების პარალელურად ეს ბერები იცავდნენ აი ამ ასკეზებს და ასრულებდნენ ამ ასკეტურ მოქმედებებს. ასკეზის შესრულებას აქვს თავისი კონკრეტული პერიოდები, რიცხვები. ეს ტიბეტელი ბერები სწორედ ასე იცავდნენ, იყო სპეციალური პროცედურები ასკეზამდე დასაცავი, რომელსაც ასრულებდნენ და შემდგომ იყო კონკრეტული დღეები, რომელ დღეებში ხდებოდა ასკეზის დაცვა. პარალელურად რომ გავავალოთ, როგორც ჩვენთან ქრისტიანულ მარხვებში გვაქვს კონკრეტული დღეები მარხვის, სწორედ ესე იყო, მოკლედ ბერების შემთხვევაშიც, სწორედ ამ კონკრეტულ დღეებში იცავდნენ ასკეზას. რაც შეეხება დღევანდელ თანამედროვე ცხოვრებაში, ასკეზის საკითხი ცოტათი არასწორად არის აღქმული, უმეტეს შემთხვევებში, რასაც მე პირადად ვადევნებ თვალს და ვისმენ, ძირითადად აქ ხდება, რომ ერთ კონკრეტულ რაიმე საკითხს შეზღუდავენ ადამიანები გარკვეული დროის მანძილზე და ამის პარალელურად სამყაროსგან ითხოვენ მატერიალურ, ესე ვთქვათ, საჩუქრებით დავარქვათ საჩუქრებს, რაც ასკეზის არსი, ანუ ამით თავისთავად იკარგება. ხშირია ესეთი შემთხვევები, რომ მაგალითად რამდენიმე დღის განმავლობაში ადამიანი თავს ანებობს მაგალითად მისთვის კონკრეტულ მავნეჩვევას და ამის პარალელურად ითხოვს, რომ მაგალითად სამყარომ მას აჩქოს მანქანა, წავიდეს სასურველ მოგზაურობაში, შეიძინოს მანქანა, ანუ ესეთ მატერიალურ საჩუქრებზე და სურვილებზე მაქვს საუბარი, რაც თავისი არსით და თავისი აი ამ მოცულობით ნამდვილად არ არის სწორი. რადგან სამყაროსთან დადებული ესე რომ ვთქვათ ეს გარიგება და აი ამ გარიგებას უნდა მოვაკიდოთ ძალიან დიდი სიფრთხილით, ძალიან დიდი ყურადღებით და არ შეიძლება რომ ეს სიტუაცია ჩვენ გამოვხატოთ მატერიალური საჩუქრებით. იმიტომ რომ იმ მატერიალურმა საჩუქრმა, რომელიც შეიძლება ჩვენ ამ ერთი გადასახედით ძალიან კარგად გამოიყურება, მოგვიტანოს ძალიან დიდი ზიანი. და ამ საკითხსაც აუცილებლად ჩავშლი და ამ საკითხსაც აუცილებლად ვისაუბრებ. ასკეზის თუ მაინც და მაინც გინდათ ასკეზის აღება და ასკეზის გაკეთება, გააკეთეთ ისე, რომ არ მოითხოვოთ სამყაროსგან მატერიალური საჩუქარი.
კი ვიცი, რომ არსებობს არაერთი, ასე რომ ვთქვათ, პრაქტიკა და ჩემს გარშემოც არიან ადამიანები, ვინც დაიცვეს ასკეზა, მაგალითად დაანებეს რაიმე კონკრეტულ მავნე-ჩვევას თავი და რამოდენიმე აი ამ პერიოდის გასვლის შემდგომ მიიღეს მატერიალური საჩუქარი. მაგრამ, ამ ყველაფერს მერე და სამომავლოდ და წინ რა მოყვება, ეს არავინ არ იცის, ხო? და საერთოდ ჯამში ესეც მიდგომას, რომ მე ახლა ამით მატერიალურ საჩუქარი მივიღო, ანუ არ იქნება სწორი და კარგი, იმიტომ რომ ჩვენ ამით რაღაცას დავკარგავთ. იმ მომენტში კი მესმის, რომ მივიღეთ საჩუქარი, აგვესრულდა ჩვენი სურვილი და ძალიან გვეხარია, მაგრამ საერთო ჯამში ეს მოიტანს არასასრულ შედეგებს ჩვენთვის. ანუ მატერიალიზება რაიმესი არ უნდა მოხდეს. ანუ სამყაროს არ უნდა შევუთანხმოთ ის, რომ აი მე მინდა მატერიალური საჩუქრის მიღება და მივიღო მატერიალური რამ. იმიტომ რომ ეს არის ანუ ამით არისება ბუნების კანონზომიერება, ამით ვარღვევთ ჩვენ ამ ასკეზის არსად და ბუნების კანონზომიერებასაც ესე მოკლედ და მარტივად რომ ვთქვათ, ხო? შესაბამისად, მათ ვისაც გსურთ რომ დაიცვათ ასკეზა, გაითვალისწინეთ, რომ არ არის კარგი მატერიალური სურვილების შესრულება. ასკეზა უნდა გამოიყენოთ სხვა სულიერი პრაქტიკებისთვის, სიმშვიდის მოპოვებაში, სწორი და ნათელი, ესე რომ ვთქვათ, დღეები რომ გქონდეთ, სწორი და ნათელი მომავალი რომ გქონდეთ, ის თუ იმყოფებით ახლა რთულ ემოციურ მდგომარეობაში, ის რომ გამოგისწორდეთ ესეთი ემოციური მდგომარეობა და ეს ყველაფერი დაგეხმარებათ, ესე რომ ვთქვათ, რომ სრულფასოვანი იყოს თქვენი ასკეზა, ეს ყოველივე დაგეხმარებათ იმაში, რომ სწორად შეასრულოთ ასკეზის არსი, რაც არის ამაში და არა ის, რომ მაგალითად მე ახლა 21 დღის განმავლობაში პირობითად არ შევჭამ შოკოლადებს და მე ამის გამო მერე სამყარომ გამომიგზავნოს მანქანა. არ არის მოკლედ ეს სწორი და ჯანსაღი მიდგომა და თუ ჩემი მსმენელები ამას გაითვალისწინებთ, ძალიან გამიხარდება. რაც შეეხება ასკეზის დღეების რაოდენობაზეც რომ ვისაუბროთ, ზოგიერთი ამას აკეთებს 21 დღის განმავლობაში, ზოგიერთი უფრო მეტი, ან ნაკლები დღის განმავლობაში და ამაზეც ვისაუბროთ, ხო? 21 დღე ეს არის დღე, როცა ვიმუშავებთ რაიმე კონკრეტულ ჩვევას. ანუ ეს არ არის, რომ აი 21 დღიანი ასკეზა არსებობს, ხო? რამდენი დღეც გაგიხარდებათ, იმდენი დღე შეგიძლიათ ჩაუთქვათ ასკეზა, მაგრამ მინიმუმი 21 დღე არის, იმიტომ რომ თქვენ გამოიმუშაოთ ესა თუ ის ჩვევა. ანუ თქვენ მაგალითად თუ ანებებთ თავს მოწევას 21 დღის განმავლობაში, თქვენი ორგანიზმი, თქვენი გონება ეჩვევა იმას, რომ ეს რაღაცას დაანებოთ, კონკრეტულ მავნე ჩვევას ამ შემთხვევაში, დაანებოთ თავი და გიმუშავდებათ ახალი უნარები. ხო და სწორედ ამიტომ არის, რომ შეგიძლიათ, რომ მინიმუმი იყოს 21 დღე ასკეზის დაცვის შემთხვევაში და მაქსიმალური რა ვადაც თქვენთვის იქნება სასურველი იმ ვადაზე, რომ ჩაუთქვათ და ესე რომ ვთქვათ, გაითვალისწინეთ, რომ როდესაც ჩაუთქვავთ, რომ მაგალითად 21 დღის ან 50 დღის განმავლობაში მე დავანებებ, პირობითად ამ შემთხვევაში ესე ვავიღოთ მოწევას თავს, სამგეორთ რა გსურთ. და დაიმახსოვრთ, რომ ეს რაც გსურთ და რის იმიღებაც გსურთ არ იყოს მატერიალური, რომ ეს ყველაფერი უფრო კარგად დაგიბრუნდეთ. აი, ეს მინდა რომ გაიგოთ ამ შემთხვევაში. რაც შეეხება ზოგადად, ხშირია ესეთი შემთხვევები, რომ ასკეზას არ ყვევენ ადამიანები და მოდი ახლა ამაზეც ვისაუბროთ. ასკეზის დარღვევა არც დაწყება არ არის მარტივი საკითხი და დარღვევა მით უმეტეს. ასკეზის დარღვევა ბევრ ნეგატიურ ამბავს მოიტანს თქვენს ცხოვრებაში. ასე რომ, თუ არ გაქვთ გათვითცნობიერებული, თუ არ გაქვთ იმის ძალა, რომ ის კონკრეტული რაიმე შეასრულოთ, რა პირობასაც დებთ სამყაროსთან. წარმოიდგინეთ, ეს არის რამხელა პირობა, რომ სამყაროსთან დებთ, აი ამ ესე ვთქვათ, ამ ყოველივეს და თქვენ ეს ყველაფერი რომ დაარღვიოთ, ხომ? ეს ყველაფერი მოგივათ და დაგიბრუნდებათ ძალიან ცუდად, იმიტომ რომ რასაც დაპირდებით სამყაროს, ის თქვენ აუცილებლად ყოველგვარი მიზეზის გარეშე უნდა შეასრულოთ და თუ ამისი შესაძლებლობა და ძალა იმ მომენტში არ გაქვთ, ეცდეთ რომ არ დაიწყოთ საერთოდ არანაირი ასკეზის დადება, იმიტომ რომ მსმენია რომ არსებობს სხვა, მაგალითად კიდევ უფრო მეტი დიდი ასკეზა დავდე, კი რაღაცა შევცვალე, აი რაღაცას არა.
ეს არანაირად არც ერთ შემთხვევაში არ მუშაობს, როდესაც ჩაუთქვავთ ასკეზას, სწორედ ეს ყველაფერი ბოლომდე უნდა მიიყვანოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ყველაფერი უკან ასკეზის დარღვევა, უკან დაგიბრუნდებათ ძალიან ცუდი ფორმით და ამაში ვერავინ და ვერაფერი ვერ გიშველით. ასკეზა არის ასკეზის შესრულება და ასკეზის დადება არის საკმაოდ დიდი პასუხისმგებლობა და ესე სახუმაროდ არ უნდა დაიწყოთ ხომ და სახუმაროდ არ უნდა მოიჭიდოთ აი ამ საკითხს და საქმეს. რაც შეეხება ამასთანავე რა შედეგის მომტანი იქნება იმ შემთხვევაში თუ შესრულებთ ესე ვთქვათ ასკეზას, იმას რასაც ჩაუთქვავთ აუცილებლად მოვა თქვენს ცხოვრებაში, თუ გინდათ სიმშვიდე, თუ აი მაგალითად გაქვთ ძალიან ბევრი პრობლემები, დაღლილი ხართ არსებული გარემოებებით ხომ და გსურთ აი ამ მდგომარეობის შემსუბუქება, სამყაროს ეტყვით, რომ აი ოღონდ ეხლა მე ეს რჩემი რთული მდგომარეობები შემიმსუბუქდეს, პირობითად და მაგალითად მომყავს რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ხომ, ოღონდ ეს ყველაფერი ხა შემიმსუბუქდეს და შედარებით მარტივად გავიარო ეს პერიოდი, ოღონდ ეს ყველაფერი შემსუბუქდეს ჩემთვის, აი მე აი ამ ჩემს კონკრეტულ მავნე ჩვევას დავანებებ თავს და შევზღუდავ. და შედეგი რა არის, რომ დაინახავთ, რომ დროთა განმავლობაში ეს პრობლემები, ეს რთული სიტუაციები, მაგალითად, რაც არის თქვენთან, ეს ყველაფერი დალაგდება, უფრო შეგიმსუბუქდებათ ნამდვილად მდგომარეობა და გამოსწორების ბევრ გზას დაინახავთ, ხო? და ეს ყოველივე იქნება ძალიან კარგის მომტანი თქვენთვის ამ შემთხვევაში. ანუ ესე უნდა მევტყეთ ასკეზას, ეს არის სწორი და ჯანსაღი მიდგომა ასკეზისადმი. ასკეზა არანაირად არ არის რაიმე სატანისტური რიტუალი, მსგავსი კითხვაც იყო შემოსული და არა ნამდვილად. მთავარი არის და არაფერს ურც არ მოგიტანთ ასკეზის დაცვა. მთავარი არის რომ ეს პროცესები და ეს პროცედურები, რაც მოგითხარით, დაიცვათ სწორად და მიყვეთ სწორად და ის პირობა, რასაც დადებთ სამყაროსთან, იყოს გულიდან წამოსული და იყოს სუფთა და არ იყოს ის რომ მატერიალური საჩუქრები მიიღოთ. ანუ ასეთი დაცვა მატერიალურ ჭრილში შეიძლება კი ნამდვილად საზიანო იყოს და რაღაცა სამომავლოდ გამოიჩინოს ზიანი, თუმცა სწორი პროცედურის დაცვა არანაირად არაფერს უც არ მოიტანს და ეს არანაირად არ უკავშირდება სატანისტურ რიტუალებს და რაიმე მსგავს საკითხს. ამასთანავე ასკეზის დღეების რაოდენობა თავად თქვენ შეგიძლიათ რომ განსაზღვროთ, თუმცა მინიმალური არის 21 დღე, როგორც უკვე გითხარით და აღვნიშნე, მაქსიმალური ვადა თქვენ შეგიძლიათ რომ დაიცვათ და მაქსიმალური ვადა და რიცხვები თქვენ შეადგინოთ. რაც შეეხება როდის დაიწყოთ ასკეზა და რომელი დღე არის ამისთვის ყველაზე უფრო კარგი, როცა თქვენ გსურთ, როცა თქვენ იქნებით ამისათვის მზად, როცა ეს შინაგანი წამოწახილი იქნება, რომ კი, ეხლა მე ამისთვის ვარ მზად. სწორედ მაშინ შეგიძლიათ ასკეზის დაცვა, ასკეზის დაწყება. რადგანაც ჩვენ ესე ზოგადად ჩვეულებრივი მოქალაქეები არ ვცხოვრობთ ასკეტური ცხოვრებით, როცა ჩვენ გაგვეხარდება, მაშინ შეგვიძლია დავიცვათ. ანუ ამაში არანაირი პრობლემა არ არის. და ამასთანავე კიდევ რაზეც მინდოდა რომ ესაუბრა თქვენთან, პროცედურა შეგიძლიათ რომ გონებაში და გულში ჩაუთქვათ და შეგიძლიათ რომ ფურცელზე და კალამზე დაწეროთ, ფურცელი და კალამის საშუალებით დაწეროთ. ანუ იმას რომ მაგალითად მე ვანებებ მოწევას თავს, ან მე ვანებებ ცომის ტკბილეულის ჭამას თავს, აი ამდენი და ამდენი დღის ვადაზე და სამაგიეროდ მინდა სიმშვიდის მოპოვება, სამაგიეროდ მინდა უფრო რაღაცა სიტუაციებში გზა უფრო მეტად გახსნილი იყოს ჩემთვის. აი მინდა ამით ჯანსაღი ცხოვრების დაწყება, არ ვიცი, ეს უკვე თქვენი სურვილი რაც იქნება იმას დაწერთ, ან თუ წერილობით არ გსურთ, გულში ჩაუთქვავთ ამ ყველაფერს და ეს იქნება რომ ამ რიცხვიდან და ამ რიცხვამდე ვაკეთებ ამას. ეს პროცედურა თქვენ როგორც გინდათ და თქვენთვის როგორც უფრო მეტად კომფორტული და ხელსაყრელი იქნება, ისე შეგიძლიათ. უმეტესობა ადამიანების წერას ანიჭებენ უპირატესობას, იმიტომ რომ იმ კონკრეტულ ნაწერში მე შეიძლება გადახედონ და გაიხსენენ, რომ აი კონკრეტულად მაგალითად რა პროდუქციის ამოღება იყო იქ გასათვალისწინებელი თუ ტკბილეულზე გვაქვს მაგალითად საქმე, ან რაც იყო. მაგრამ ეს ინდივიდუალური არის, თქვენთვის როგორც უფრო კომფორტული და ხელსაყრელი იქნება, ისე შეგიძლიათ რომ დაიცვათ. უკვე როდესაც მიუახლოვდებით იმას, რომ აი უნდა დავასრულო ასკეზა, დაასრულებთ ასკეზას და ასევე
თუ წერილობით გაქვთ წერილობით, ხოლო თუ უბრალოდ გულში ჩავთქვით გულში, იტყვით იმას, რომ მადლობა სამყაროს, მადლობა მე, რომ მომცემ ის შესაძლებლობა, რომ შემესრულებინა ესა და ეს პროცესი, აი ამ და ამდენი დღის მანძილზე და მადლიერებას, სიყვარულს გაუგზავნით სამყაროს. და ასე ხდება აი ამ ასკეზის ჩახურვა. ეს არის სულ ძირითადად ის საკითხები და ის ძირითადი საკითხები, რაზეც მინდოდა რომ ესაუბრა. ძალიან დიდი თხოვნა მაქვს იმის, რომ არ მოეკიდოთ ასკეზას, როგორც უბრალოდ სრულების ამსრულებელი რაიმე ტექნიკა. ეს არის ძალიან დიდი და ღრმა სულიერი პრაქტიკა, როგორც უკვე ვისაუბრეთ და ძალიან დიდი პასუხისმგებლობით მივდაგით ამ საკითხს. თუ არ ხართ მზად რომ დაიცვათ ასკეზა, არ გააკეთოთ ეს, იმიტომ რომ ეს ყოველივე და ასკეზის დარღვევა კიდევ უფრო მძიმე და რთულ შედეგებამდე მიგიყვანთ, ვიდრე ის რომ საერთოდ არ გააკეთოთ. ამ სჯობს რომ საერთოდ არ მოიჭიდოთ და არ მოკიდოთ ხელი აი ამ საკითხს. იმედი მაქვს, რომ თქვენთვის საინტერესო იყო ეს ვიდეო და კომენტარების სახით დამიწერეთ, თუ რაიმე დამატებითი კითხვა გაქვთ, თუ რაიმე გამოცდილება გაქვთ, ასევე ასკეზასთან დაკავშირებით გაგვიზიარეთ კომენტარების სახით და ვისაუბროთ კიდევ ამ საკითხზე, თუ იქნება თქვენთვის ეს რა თქმა უნდა საინტერესო. წარმატებებს გისურვებთ.